გამარჯობა ბატონო დავით. ბატონო დავით, გამარჯობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ბატონი დავითი ჩაგვიტარებს ლექციას თემაზე სიკნეტი ინტერნეტი და მისი დადებით და უარყოფითი მხარეები. სიკნეტი მუშაობა უნდა კომპიუტერებით და ტელეფონს და ელექტრომაღაზიებით. აი შეიძლება ისეთ ლამაზი იმუშაოს, რომელსაც ჭირდება ელექტროწყარო. დენი. რომელსაც სამუშავებდა ძალიან მაგრამ მუშაობს ბლენდერი. დენის წყაროზე მუშაობს ბლენდერი? კი. დიახ. შეიძლება კომპიუტერი ეს ხვა? ეხა ამ კომპიუტერს და სიკნეტთან რამე კავშირი აქვს ამ დენის წყაროს და ბლენდერს? არა, სიკნეტთან კი არა, სიკნეტი არის ტელევიზორის მექანიზმი. აჰა, გასაგებია. გავიხდი რა. დაგცხად ბატონო დავით? მიყვარხარ და მოიცადე.